წინ 24 საათი ჩელენჯი. წავიკითხე წინა ვიდეოს კომენტარები, ძალიან მაგრები იყო, ყველას ძალიან დიდი მადლობა. და ერთ-ერთი კომენტარი იყო მაგდა ჩუმბაძესგან, რომ გთხოვ გადაიღე 24 საათი აბანოში. ჩვენ გადავიღებთ აბაზანაში და კიდევ მივიღე $100. ხო გახსოვთ მამა რომ ამბობდა რომ შანსი არა აუდა რაღაცეები. მივიღე. მამიკო, ეხლა გჯერა რომ შევძლებ 24 საათი გავჩერდე აბაზანაში? ჯერა, მაგრამ აღარ გვინდა რა არაფერზე, რა ვიცი. საათი. კარგი, მაშინ დავიწყოთ. ჩემი მეგობარი კამერაც წამომყვება და წინაზე დანის გამო თითქმის მშიერი დავრჩა, ამიტომ ეხლა აუცილებლად გავაკეთებ რამის საჭმელს, ალბათ სალატს. ესე იგი, სალატისთვის რაც დამჭირდება უკვე აგდევს და 24 საათის დროის ასვლა დაიწყება უკვე როცა ვიქნები აბაზანაში. ჯამი, რაშიც მომამზადებ თვითონ სალატს. ეს კვერცხი უკვე გავასუფთავე. კიდევ გვექნება სიმინდი და ბოლო ინგრედიენტი კრაბის ჩხირები. გავიხსენე სახე. საკმაოდ მარტივი სალათია, იმედი მაქვს. დავიწყე. წამს ავწერ. ამ სალათის გაკეთება იმიტომ გადავწყვეტე, რომ ძალიან სწრაფად კეთდება. ჩავყარე ჩვენ პირველი კვერცხი ჯამში. Oopsies. კვერცხის დაჭერას მოვჭი, ეხლა გადავიდეთ კრაბის ჩხირების დაჭერაზე. ესენი დავჭერი და აქეთ ჩავყარე, მივხვდი რომ ეს ზედმეტად პატარა იყო და აქეთ გადმოვყრე. ჩვენი სიმინდიც. ბოლო ინგრედიენტი იქნება მაიონეზი და კოლზე. არავის მორჩი ახლა დავაკემოვნოთ. კარგი გამოვიდა. ძალიან გიმრიელია, ძალიან მარტივად კეთდება და გირჩევთ რომ სადოდ და გააკეთოთ, იმიტომ რომ მოგეწონებათ. აი ესეთი გამოვიდა. ეხლა ჩვენი სალათი წავა მაცივარში და მე დანის ვთხოვ რომ მომიტანოს ხოლმე, თუ ისევ ყურსასმენებში არ ჩდება. ეხლა აბაზანაში შევიტანთ საჭირო ნივთებს და როგორც კი კარი მოიხურება, მაშინ დაიწყება 24 საათის ათვლა. ხო შევძლებ გაჩერებას. ესე იგი, ეხლა იმ პატარა კამერით განახებ ჩემი 24 საათის სამფლობელოს, სანამ ცარიელია. ესე იგი, აი ახლა ცარიელ აბაზანს არ ვიცი ის გამოვიყენე, მაგრამ უნდა გამოვიყენო, რომ დიდი სივრცეა. აი აქ როგორ დავეტევი, არ ვიცი. ეს იქნება ჩემი სკამი. ეს იქნება. არის სურპრიზებიც იქნება. დავტოვე. ცოტა პატარა, მაგრამ დავჭირდება. როგორც გავიგე, ახალი მაგარი კოლექცია კვერცხებში და დანიმ გამიგოს. ჩემი ახალი სუნამა. ზემოთ ვიდეოს პატარა კამერა. მამიკო, ეხლა რომელი საათია? საათი? ხო. 11 ხდება. კაი. ეხლა კიდე მოვაწყოთ ჩვენი ოთახი. ოთახი რა, აბაზანა. ესე იგი, ეს იქნება ჩვენი მაგიდა, როგორც უკვე ვთქვი, აქეთ იქნება სკამი, ამიტომ მაგიდაზე იქნება თავისთავად ეს ნივთები, რაც აქ მიდევს, როგორც ცოტა უფრო მილაგებული. და მოდით დავიწყოთ ყველაზე თავარი იატაკით და აი ესეთი ხალიჩა შევიძინე.
მალე ზაფხული ნახმთლად მალი არა, მაგრამ გვიახლოვდება. და რა გიროები გაქვთ, იმე სადმე მიდიხართ. მე ჯერჯერობით არ ვიცი. საკმაოდ ძალიან დიდიც არ არის და ის უფრო არის დასაჯდომად და საკუთრებისთვის. ხო? ეს პედაგოგი გადაგდია. მე დამჭა გთხოვთ მოპატიე და გთხოვთ არ შემიძლია თორე შეცდომაში. აუ შეგიძლია მომცევ. გორ დამჭა. მაგარია რა. კაი ბოდიში გთხოვთ რა არ შემთხოვოს ეს. გთხოვთ მოპატიეთ. ეს არ სიტყვასო. ესე იგი ეს იქნება აბაზანა. აი ეგეთ. იქნება ჩემი საწოლი. ჩავდოთ ჩვენი ბაიში. და ნახეთ რა ფუფლო და საფარელი პრედია. ძალიან მაგარია. აი მენა ძილი იქნება ბევრად კომფორტული. მაგიდის მიმაგებაზე გადავიდეთ. ხოთუშის წინა ჩელენჯთან შედარებით აქ მაქვს ნაგისუბნა და აღარაფერს აღარ შევუბრალო პირდაპირ გადავიდეთ, მაგრამ ზომაში პატარა არის და იმედია აქაც დამიგროვდება ჩაედევა. ესე იგი პირველი ნაგავი იქნება პასო. და უკვე აქ სანთლის ასანთები. ორცხობილები. ეს ნამტენი. არ ვიცი ალბათ ყველა გრალავებ და რომ დაიწყოთ ყველას დიდთან და მე პატარას გადავხვიდეთ, ამიტომ obviously ეს კარგები არის ყველას დიდი, ამიტომ ამას დავდებ პირველს აქ კუთხეში. მე აქ დავდებ ზემოდან ყურძნებს და ამ ორცხობილებს. შემდეგ აი ეს დიდი სანთელი დაიდება აქეთ. ბიჭის და გოგოს ბუსკვერცხები. აქ არის ახალი ძალიან მაგარი კოლექცია. დარწმუნებული ვარ ყველა მიცით და ცოტა ხანში გაიგებთ თუ რა დავშიგეთ. ორი მანდარინი. ცოტა ხნის წინ ვისწავლე ჟანგლიორობა. კარგად არა, მაგრამ ვისწავლე ახლა ვცდით. ეს არის ის ხზე რა ვიკეთებ. ეს თავის დასაბანად. ხოთუშის გავკეთებ ჭხილები. გონოგწონთ. კიდევ შემოვიტანე აი ეს კაპსული. მადლობა. უშირი. ეს არის თმის მასკა და დიდი ხანია რაც მაქვს, მაგრამ ერთხელაც არ გამომეყენებია. აი ეს პარკი, აქ ვინდოს რაღაცები რაც შევიძინე ცოტა ხნის წინ და ვფიქრობ უბრალოდ გაჩვენოთ. კიდე დანიც აქ ესეთ საპონი ხაფი. მოკლედ აქ არის გმირები, My Melody რა, Hello Kitty და არ ვიცოდი რომ თურმე Hello Kitty, Melody და კურომი ერთად რომ იყვნენ, ვაფშე ცალ-ცალკე გმირები მეგონა და რო გავარკვიე შოქში ვარ. So, ეხლა დავაწოდეთ ეს თათი უნდა გამოვიდეს ამ ყავილი ან რაღაც ეგეთი. ძალიან საყვარლობა. რაც მთავარი სიმყუდრო შეიქმნა. ეხლა თუ ავიღებ რომელიმე კამერას მე ასე კარგად ვერ დავდებ და ფიზიკური ჯერჯერობით ვერ გაჩვენებ თან საწოლს, მაგრამ თლად ლამაზე არ გამოვიდა, მაგრამ საყვარლობაა. ასმარა ჩვენს ნივთებზე პირველი არის პონჩიკები სახისთვის. შემდეგი გვექნება სუნამოს ყუთი. ეხლა გვექნება სახის დასაბანად ესეთი მაგარი რაღაცა, არ ვიცი რა ქვია, მაგრამ ძალიან მაგარი არის. შემდეგი გვაქვს მაგრადელი და დარწმუნებული ვარ ესეთი ასმარა ჯერჯერობით არ გინახიათ. პირადად მე არ მინახია. რებს ვაკეთებთ გადავიდეთ მართლა რაღაცაზე, ეხლა მოვიფიქრებ რა გავაკეთო და დაგიბრუნდით. ეხლა დრო ხუნდა გავიყვანო და გადავწყვეტე რომ გავაკეთო ფერინგ აი ამ პარკის. აი გავაკეთე. ესე იგი პირველი გვაქვს აი ესეთი პირსახოცი სპეციალური თემის გასაშრობად. გავხსნათ ვნახოთ. აი ესეთია. ვაუ. აი ესეთ მასკა.
გავიშრობ და ესე ვიყევი. აი ზოგჯერ ესე ქუდის მაგიურად რო ვატარო, ხო კაია. Is it simple, it? Dustin Lucas will make me Hawkins Indy 83. Chilling, playing D&D. I go missing. OMG. Demo golden. Something's awful. Major bullcut. Ego waffle. Goodbye Barb and Christmas slice. The upside down with shadow. Tight. Tu გამოიცნობ მომწერეთ კომენტარებში. ესე იგი ეს ხუთი და გადავიდეთ შემდეგზე. აი ესეთი ტონიკია ალოეთი. თან გზა ვარკვევ რა არის. ესე იგი შემდეგი არის აი ეს პროდუქტი. ეს არის remover-ი, რომ თვალებიდან და ტუჩებიდან მოიშორო მეიქაპი. შემდეგ რო გვაქვს ესეთი სამიცალი ტუთი, ახლა მე ეს გალოს მიტა გაჩვენებთ. ტუში, ეხლა ტრენჩი არის შინდისფერი ფერი, აი. ხო და გადავწყვეტე ეს რომ ეს გამოიყურება. ანუ მე ვიყიდე, მაგრამ თქვათ შენ. ხო, კაი. ეს არ მიჩვენებია. ეს არის moisturizer, ანუ კრემი არის სახისთვის. და ანუ როცა წაისმევ, სახე გიბრწყინავს. აი ესეთი პაკეჯი აქვს. აი ეს თიარი და ესე ჭყვიარებს, არ ვიცი კამერაში თუ ჩანს არა. სახეზე წავის მანდა გაჩვენებთ. გადამოგებს შემოხვევ. ერთი, ორი და ლაფანი მესამეც მოვა. ჩემი სტუმრები ნახეთ. პუნკა და მოკა არ ჩანს აი. ესე წინავს ჩემი სახე. კამერაში რა ჩანს ალბათ, მაგრამ ისე ძალიან მომაცია. და ეხლა გაჩვენებ ბოლოს ამ ნივთს. ბრელოკი, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ამას გავიკეთებ შარვალზე, ძალიან მოხდება რამე წითელ ცედას. სერიალში აუცილებლად მექნება სამივე. ეს მეორე არის, თვითონ ამ წითელ ცედას გავიკეთებ, ეს პოპკორნი, ტუჩი და აქ წერია yummy. ეს დამოიწონა. ესეთი ბეჭედი ვარსკვლავი და ნახეთ რა საყვარელი და თუმია. მომეწონა. თან ცოტათი ფუმფულ არის და ესე გავიკეთე ეს დათუნიას ბეჭედი, აი ეს გამოიყურება და ძალიან მხვდება ჩემი ტანსაცმლის ფერს. ესე იგი აქ რაც მქონდა უკან პარკში ჩავალაგე, აი აქ. იმიტომ რომ ძალიან არეულობა იყო და მაგას მე ამოვიღებ და ეხლა უნდა დავიბანო თავი. სხვათა შორის მე მაგ ხუჭუჭას ვერ ვიტყვი, მაგრამ ხვეულად მები და აი ხა საერთოდ არ მეტყობა. თითქოს სწორი მაქვს, მაგრამ რო დავიბან წესში შემეტყობა და აი ეს ეცაწონე მაქვს პალიში და პლედი ძალიან ფუმფულა საყვარელი და ვიდეო კამერას ბატერია უნდა შევუცვალოთ. დავაწვეთ. აი ჩვენი ბატარეაც და ახლა შევცვალოთ ესენი. Instagram-ზე ფოტოსესიის ფოტოები მიდევსა, მანდ ერთი აუთფიტი არის ამ ტანსაცმელი, ლუკი, სადაც მაქვს ესეთი წითელი რაღაც თბილი გრძელმკლავიანი, შიგნიდან თეთრი ესეთი ახლა ტრენჩი არის, როგი ჩანსვა ცოტათი ის შიგნიდან რაც გაწვი არ ვიცი როგორ ახსნა ეს თეთრი და ჯინსები და კიდე მქონდა პომიდორის ბეჭედი. ხო და ერთ სულ მაქვს როდის დადგება ეს დღე კიდე ის ახალი ისინი რო ვიყიდი, აი ძალიან ლამაზი იქნება. მომიწევს საწყლის ამოღება. მე მგონი მურკას გასვასოს და გავუშვათ. მიდი. მაგრამ სამაგიეროდ ჩვენი მეორე სტუმარი დარჩება. ჯიმის ითოთქლე, ჯიმის აკალელი. კატა. ჯერ გავშალოთ თმა. გეჩვენებთ მაგარ ლაიფჰაკს, რომელიც შეგიძლიათ გააკეთოთ, სანამ დაიბადეთ თავი. აიღებთ სავარცხელს, აუცილებლად უნდა იყოს unicorn-ი და
უნდა დაივარცხნოთ თმა იმისთვის, რომ როცა დაიბან თავს, მე ძალიან ბევრი თმა არ გვცვიოდეთ. 3 წუთის განმავლობაში უნდა დაივარცხნოთ თმა. ხდება შამპუნი და მე ვკეთებ ხოლმე კონდიციონერით, მაგრამ დღეს ვწდი აი ამ მიღავს. თმის მიღავს. კაი, აღიარეთ ახლა ვის უყვარს თმის დაბანობა და ვის არ უყვარს. მოიწერეთ კომენტარში. თან ახლა გავასურვებთ ჩემს სარწყავს. თავით დავიბანე, სველი უნდა მქონდეს თმა და ახლა გავუტესტოთ ჩვენი აი ესეთია და სუნილია ძალიან მაგარი. წესით ეს უნდა გქონდეს, მაგრამ მე ბარამამოსაც გავეკეთებ ზემოდან, რომ უფრო კომფორტულა და უფრო კარგად რომ გქონდეს. სანამ თვაზე ეს მასკა მიკეთია, გადავწყვიტე რომ დრო არ დავხარჯო და გავხსნათ პლუს კვერცხები. თან მაგრამ უმშივდა და როცა მოვიხსნი, ალბათ შევჭამ იმ სალატს. ეხლა დანემ ამ გახსნით ხმას რომ გაიგოს, ეგრევე მეხდება რომ მის პლუს კვერცხებს ვხსნი და ძალიან განდრასდება. აი რომ გითხარით, ეს არის სახარი კოლექცია. ალბათ სიმღერიდან მიცემოდი. ნომერია. ეს არის გმირი Stranger Things-იდან. სანსაყორელია. სადმე აკეთებ. ეხლა გავხსნათ გოგოს, ის იყო ბიჭის. აკაც Stranger Things-იდან შევხვდა. ოღონდ მართლა კოლექციაში ვიყავი. ეს გოგო მეცნობა შევიტყობ შემთხვევა ხომ. ფილმს თუ გაქვთ ნაყურები ან უყურებთ, შეგიძლიათ მითხრათ რატო აქ ცხვირზე სისხლი რამე მოხდა. კაი დავამატოთ. რა საყურელია. ორი უკვე ყავს. კთხო. მაგარი ამბიდეს კთხო. ეს ის მონსტრია, ვაიმე ის დასაყენებელი. ვაიმე. ნახეთ. მაგარია. ნახეთ რა მაგარია. ახლა უფრო და უფრო მინდა ამის ყურება ძალიან დამაინტერესა. და ბოლო ახლა ძალიან მაგარი იქნება, წარმოვიდგინეთ კიდევ ერთი აქედან. ემილი, სადაა ჩემი ბუსკვერცხები? უჯრაში ნახე. ნახე და არ არის. სადმე დადი ალბათ და ერთი ცალი მე მგონი აქ არის და მოგცემ, კარგი? რა 1-4 იყო? კაი, დანარჩენები არ ვიცი. ეხლა რა მაინტერესებდა რა ითო. რას გისო? მოკლედ, 3-იც კარგია. და უესან მომწონს. მოკლედ, ვისაც არ გაქვთ ნაყურები, სერიალს ქვია Stranger Things და ეს ხდება 1980-იან წლებში და ყველაფერი იწყება იმით, რომ ერთ-ერთი ბიჭი დაიკარგება და მისი მშობლები და ოჯახის წევრები და მეგობრები მას ეძებენ და გზაზე შეხვდებათ რაღაც მონსტრები და უცნობი რაღაცები და ამათ ყველაფერს ებრძვიან. მოკლედ რომ თქვათ, ეს სერიალი არის იმაზე, რომ უნდა იყვნენ ეს ბიჭი და ებრძვიან სხვადასხვა მონსტრებს და რაღაცა პარალელური სამყარო არის. მე არ მეყურები უბრალოდ შინაარსი ვიცი. და გავიდა მე მგონი 40 წუთი რაც ეს მიკეთია და ხო ალბათ უნდა მოვიხსნა, მაგრამ კიდევ ერთხელ მოვარდ ეს სიმღერა. Dustin Lucas will make me Hawkins in the 83, chillin' playing D&D, I go missing, OMG, Demogorgon, something's awful, major bullcut, eggo waffle, goodbye Barbie and Christmas slice that upside down we shut it. ესე იგი, აი აქ გავრეცხე ორძენი და თან შევჭამდა ასე უნდა გავიკეთო make-up. ესე იგი, ერთ თვალზე მე წავისმევ აი ამ
შინდისფერ ტურს. აი ამას. და მეორეზე წავისმევ აი ამ ვარდისფერს და ვნახოთ რომელი უფრო მოიხდება. პირველი დავიწყოთ ვარდისფერს, იმიტომ რომ ეს უკვე გაკეთებული მაქვს და ვიცი როგორ გამოიყურება და ეს სიურპრიზად დავიტოვოთ ბოლოს. აი ესე გამოვიდა. ეხლა მეორეც გავკეთოთ. დანი რა გინდა? სუსუ ახალ სერიას რა ქვია? მაჩვენე იპადი და ჩაგირთავ. არა, სახელი უფრო. 18 სერია. სახელი. მაცოდი რა? ეს რა მაგარია, შეიძლება მაჩქო. კი. მამი. მამი, სხანერია პოსტიკის. ეს ვიცი ეს ფილმი. პაკა. ვირც კი მივხვდა რომ მეკავხსენი მაგის ფუსკურის წები. წასმას მოუჩი და გრძნობიერი თვალი მიმაქვს, ამიტომ ტურს როცა ვისმო ხოლმე მიცრემლიანდება. ისე რომელი უფრო მოგწონთ, ვარდისფერი თუ შინდისფერი? მე შინდისფერი უფრო მომეწონა. კამერაში კიდე არ ჩემს, თორემ მე ხედავ და ძალიან ლამაზი ფერია შინდისფერი. გირჩევთ რომ აიღოთ მოგეწონებათ. ეხლა დავუმატებ კიდე ფანქარს და უფრო ლამაზი გამოვა და წესით კამერაში გამოჩნდება. ბოლოს ესეთი გამომივიდა. ეს ცოტა ისეთი ღიაა და მხოლოდ დღის შუქზე გამოჩნდება, აქ არ ჩანს. ეს უფრო ჰაილაითერივით არის. აი ესეთი არის. ნუ ახლა ამას გიხედავთ აი. ძალიან მომწონა ეს მხარე. და ეხლა ბოლოს დავუმატებ კრემს და მაგით მეიკაპს მოვუჩები. წინაზე ცოტა მომივიდა, ეხლა ბევრი. აი ესე გამოვიდა და ისევ კამერაში არ ჩანს ხელზეც მაქვს. ისე ხვალ ვიღებ სერიას და დღის შუქზე უფრო კარგად გამოჩნდება მეიკაპი შეგიძლიათ ნახოთ. აი ხალხო უკვე ძალიან მომშივდა ეს ყურძენი კი უჭამე, მაგრამ ბოლომდე არ შემიჭამია ძალიან. ტკბილი არ მე უფრო მშია და დანჩუნდა დავძახო რომ მოსალათი. და კიდე ეს მოხსენთ, იმიტომ რომ თმოკო გამიშრა წესი და მე ძალიან მოვიჭირდა აი ყური ძალიან ტკბილი. მე ხალხო ეხლა თქვენ ვერ ხედავთ, მაგრამ აი ეს თვალი ის რომ ავიფარო, თან ეს ჭხილის ფერი ძალიან ხდება ამას და ეს რო ავიფარო და ეს რო ვიგე, აი ძალიან ლამაზია, რატო არ ჩანს მასე? კაი. ეხლა დანიშნული დავუძახო და მომიტან სალატს. იმედი მაქვს რომ მოვა. დანი! უსასმენებში ავიფაროთ. Cause I don't wanna live in la la la. She told my boyfriend I've got stories, and if you like them, na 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 na, I wanna gotta get your girlfriend. I am. Dani, where's the cinema? Dani! საუთი გავაკეთეთ მაციორში და შეგძა მომიტანო გთხო. რა სალათი? აი მაციორში გავაღებ დევს სამი ხვდები. არ ვიცი არაფერი სალათი. მიდი მაციორი გავაღებ და იქ დევს. რა საოცარი დამხმარე მყავს. დედამ თქვა რომ ისე თუ გინდა ბოშკა გიცხელებს. Dani რა ბურში აი მაციორთან რომ იხოლ რომ გავაღებ მანდარი სალათი გთხო მომიტანე რა. კაი. When I'm with you. აი ეს იცი რომ დაღამდა? მართლა უკვე? კაი, მიდი. უკვე დაღამდა. ვარდა თითქოს დიდი ხანი არ
მაგნური ეკონომიები და ისე ვერასდროს ვერ წარმოვიდგენდი, რომ ვიჯდებოდი უნიტაზზე და შევიჯებოდი სალატს. მაგრამ ძალიან კაი გამოვიდა. ისე ძალიან მაგარი რაღაცა მომიფიქრდა და როცა შევჭამ, მე გავაკეთე. აბა, სათხარ ჩემო მაყურებლებო. ეხლა კიდე სანთლებს ავანთებ, უფრო ვაიბური სიტუაცია რო იყოს აქ. ძალიან კაი სურნელი აქ. ძალიან მაგარი. ეხლა მოგოჩვენი კარტები. აი ესე ზომაში ცოტა პატარა კარტები მაქვს, მაგრამ წეს მაინც გამოგვივა კითხაობა. კარტებო. მითხარით მხოლოდ სიმართლე და არაფერი სიმართლის გარდა. ეხლა დავსვამ კითხვებს და თუ ამომივა შავი კარტი, ანუ არა, თუ წითელი, ანუ კი. რა დავსვათ პირველი შეკითხვა. კარტებო, მითხარით სიმართლე, მყავს თუ არა ფარული თაყვანის მცემელი? საინტერესოა. შემდეგი კითხვა. ჩემი სკოლელია? საინტერესოა. ჩემზე უფროსია თუ არა? კი, არის? კარგი. ვიცნობთ ერთმანეთს? კი. ოპა. მაღალია? ანუ დაბალია. ესე იგი რა გავიგეთ? ჩემი სკოლიდან არის, ჩემზე უფროსია და დაბალია. ჩემი არხი გამოწერილია აქ? კი. რა თქმა უნდა, ისე არანაირი შანსი არ ექნებოდა. ნახავს ამ ვიდეოს? კი? თაყვანის მცემელო, გამარჯობა. 14 თებერვალს მომწერს, თუ ცოტა მშიშარაა. ოპა! ანუ კი რომელზე იყო? შიშარა თუ მომწერს? კაი, მომწერს? კაი, მაგასაც ვნახავთ. კაი, შავები არის საერთოდ, სუწითლებია მომდის. არა არის. კარგით, მოდით ასე ვქნათ. თუ 14 თებერვალს მომწერს, მაშინ Instagram-ის სტორიზე დავდებ მინიშნებას მოგცემთ. ჩემზე ყველაფერი გასაგებია. ეხლა ვიმკითხავთ ვისე. იმ სერიალიდან ალექსანდრეზე. ეხლა დაურეკავ დაусმევ რამოდენიმე შეკითხვას და მე კარტების მეშვეობით გავიგებთ სიმართლე მითხრა თუ არა. შეკითხვები იქნება ცოტა ისეთი, კეჩი. ტელეფონი ცოტა ხანი ვითხოვე. პრივეტ, რა შვები? რა ვიაჩე? ეხლა უნდა ვიმკითხავ, ვიან ხوارგირებავ? არა. კაი, მოკლედ ეხლა უნდა ვიმკითხავ, ბევრი კითხვები არ დამისვა. მოკლედ რასაც დაგისვა, უბრალოდ მიპასუხე სიმართლე. იმიტომ რომ რომც მოიტყუო, კარტებით მაინც გავიგებ. კაი, ესე იგი, პირველი კითხვა. აი, ამ მომენტში შენ გყავს შეყვარებული თუ არა? არა. კარგი. მეორე კითხვა. 14 თებერვალს აპირებ რომ ვინმეს უთხრა რომ მომწონხარ?
ვერ გავიგე რა? არა. მანჯერა. კაი. ყოლია როდისმე შეყვარებული? კი. როდისმე იყო ისეთი შემთხვევა, რომ ყავდა შეყვარებული, მაგრამ მაგ დროს კიდე სხვა წერდი, მაგალითად ამ სხვა გოგოსთან რაღაც ის. პროსტაზე რომ მიწერო თუ კაი, პროსტაზე რომ მიწერო. მას კი. და არა პროსტაზე არა? ანუ ირაბელში მათში თუ წერ კი, მაგრამ ისე რომ შეყვარებულს გარდა სხვა გოგოსაც რომ მიწერო, ასე არა. რაღაც ძალიან ჩაფიქრდა შეკითხვებზე. გავარკვიოთ. ესე იგი, პირველი შეკითხვა იყო ყავს თუ არა შეყვარებული. ახლა გავარკვევთ. ალექსანდრეს ყავს თუ არა ამ მომენტში შეყვარებული. ან კაი ხო. არა, კაი სიმართლე თქვა. გამიცრუდა. მიდენ. კაი შემდეგი კითხვა მქონდა 14 თებერვალზე თუ არ ვცდები და მაგაზე მიპასუხა არა. ოპა, ალექსანდრე, ამ ვიდეოს თუ ნახავ, აქ კი ანუ 14 თებერვალს ვინმეს უნდა აუხსნა სიყვარული. საინტერესოა ის. კაი, მე შემდეგ კითხვა რა იყო? როდისმე თუ ყოლია შეყვარებული 100%-იანი კია, მაგრამ კაი, ყოლია თუ არა. ალექსანდრე. კაი და ახლა თუ არ ყოფილია, სხვა არ მიწერდა, მაგრამ კაი. დავით. აი ვიცოდი რომ რამე სიტყვებოდა, იმიტომ რომ ძალიან ფიქრდებოდა, დიდხანს ფიქრობდა პასუხებს. Suspicious. ავჩეხოთ კარტები და ახლა გავარკვიოთ სხვებსაც. ყავს თუ არა ნიას შეყვარებული ან ქრაში? არა. ყავს თუ არა დაჩი შეყვარებული ან ქრაში? არა. ყავს თუ არა ნიკოლას შეყვარებული ან ქრაში? რა გჭირთ? კაი. კიდე ვინ ყავს თუ არა ანა მარიას შეყვარებული ან ქრაში? ანა მარია მომიყვები ყველაფერს. კაი, კიდე ვინ არის? კიდე ვინ? ლაზარე. აბა, ლაზარეს ყავს თუ არა შეყვარებული ან ქრაში? ლაზარე. ყავს თუ არა ილიას შეყვარებული ან ქრაში ვინმეს? კი. ჩვენი სერიალიდან, ან სკოლის მონაწილეებიდან? ვინმეს უყვარს ბარბარე? ძალიან უყვარს, იმიტომ რომ ტუძე ამოვიდა. თავის ქმარს. ნიაკოს ყავს თუ არა ქრაში ან შეყვარებული? არა. ახალ მონაწილე ანას ყავს თუ არა შეყვარებული ან ქრაში ვინმეზე? არა. კაი, ახლა გავარკვიოთ კარგია. ჩვენი სერიალის სცენარის დავით ყავს თუ არა შეყვარებული ან ქრაში ვინმეზე? მე არ ვიცი. მაგრამ კარტები იციან. არა? კაი, მაშინ ჩვენ მონტაჟისტებს ყავს თუ არა შეყვარებული ან ქრაში ვინმეზე? კი. და ნახოთ ოპერატორს, ვინმეზე აქვს თუ არა ქრაში, ან თუ ყავს შეყვარებული. კი, რა თქმა უნდა ყავს. კაი, მოიცა მეორე კითხვა დავსვათ. ყავს თუ არა ცოლი? ჩვენ ოპერატორს. კი. კაი, კარტები სიმართლის გოუნებია. ეხლა უკვე ძილის დროც დადგა და
მოვიშორო მეიკაპი. ეხლა ამას მოვიშორებ და დაგიბრუნდებ. ეხლა კიდე გადავიდეთ შემდეგზე და ტონიკი ამშვიდებს კვანძს. და ეხლა გამოვიზარდოთ საწოლი. ეხლა შევამოწმოთ საწოლი, ხო არ არის სველი. სველია. ისევ იმას დაგიძინიათ აბაზანაში. პირველი დავდოთ ბალიში. და შემდეგ ლედი. არ ვიცი რომელი საათია, მაგრამ აშკარად ზამბიანი, იმიტომ რომ ეძინება ცილებისა. მართლა? რომელი საათია? აი. აი. დილამშვიდობისა. 10 დაიწყო უკვე. აი. ეხლა მთლად 24 საათი არ გამომივიდა, მაგრამ გამოვდივარ. 24 საათი არ გამომივიდა, მაგრამ რა ვქნა დღეს უნდა გადავიღო ფიზიკურად არ გამომივიდა, ამიტომ მოდით ჩამეთვალოს ეს 24 საათი. უფრო ხა მიჩქარი ვაკტები არიან და კიდევ უკვე მეორე საფერფარიშოც გვაქვს, თორე არ გამომივიდოდეს ჩენჯი. ეხლა გაჩვენებთ. თქვენგან ველოდები კომენტარებს და საინტერესო იდეებს. და ხო, არხი გამოიწერეთ. ჩაის დავე. კი.